შენ თუ იცი როგორ არის გერმანულად მადლობა. არ იცი, მე გაგიზიარებ კიდევ ერთ აპლიკაციას, სადაც შეძლებ არა მარტო ინგლისურის და გერმანულის, არამედ ესპანურის, ფრანგულის, თურქულის, რუსულის, იტალიურის, პორტუგალიურის, პოლონურის, ჩინურის და კორეული ენების სწავლას. იმდენ ენას და იმდენ შესაძლებლობას გთავაზობთ MyLingo, რომ რა ვიცი. გასწავლით მარტივად როგორ გამოვწეროთ MyLingo, თან ძალიან მარტივია როგორც iPhone-ისთვის, ისევე Android-ისთვის. პირველ რიგში შევდივართ Google-ში და ვსერჩევთ mylingo.ge. გაივლით ძალიან მარტივ რეგისტრაციას, რომელიც მე უკვე გავლილი მაქვს. პარამეტრებიდან შეგიძლიათ შეარჩიოთ, რომელ ენაზე და რა დონეზე გსურთ სწავლა. შემდეგ ძალიან მარტივად ვაკეთებთ ინსტალაციას, როგორც ვიდეოშია მითითებული, დამატებასაც დავაწვევით, გვაქვს აპლიკაცია. ჩემ აზრით ძალიან მარტივი და კომფორტული გზაა ნებისმიერი ენის შესასწავლად. MyLingo გთავაზობთ ქართული ინტერფეისით სწავლას. მხოლოდ ქართულით შეგიძლიათ ისწავლოთ. თან როგორც უკვე ვთქვი, სხვადასხვა დონეებიც არის დაიწყო სწავლა სრულიად ნულიდან და ახვიდეთ სიორ დონემდე. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად წერეთ კომენტარებში, რომელ ენაზე შეგიძლიათ სრულფასოვნად საუბარი.